Salam Shvidobis, meu Vaho Japaridze, ეს არის ფინანსური წარმატების მარათონი ფულის ენერგია და ეს არის ვიდეო ბლოგი, რომელიც შეიცავს საღამოს ვარჯიშებს, რომელიც გაძლევთ საშუალებას ისეთნაირად მომართოთ საკუთარი გონება და ცნობიერება, რომ გახდეთ სულ უფრო და უფრო ფინანსურად წარმატებული. Მაშ სადამე დავიწყეთ. Თუ შეიძლება დახუჭეთ თვალი და დაფიქრდით, ვინ ან რა წარმოადგენს თქვენთვის, თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე, ბედნიერების წყაროს. Კარგად გაიაზრეთ, კარგად წარმოიდგინეთ. Ახლა თუ შეიძლება დაფიქრდით, თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე, რა არის თქვენთვის სიამოვნების წყარო. Რა ქმნის თქვენ ცხოვრებაში ამ ეტაპზე სიამოვნებას. Ასევე კარგად წარმოიდგინეთ. დაინახეთ, გაიგონეთ, იგრძენით ეს ყველაფერი. Ძალიან კარგი. თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე რა გიქმნით იმის შეგრძნებას, რომ ვიღაცას უყვარხართ. Ესეც კარგად წარმოიდგინეთ. Თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე ვინ ან რა გიქმნით დაკმაყოფილებულობის გრძნობას. Ესეც წარმოვიდგინოთ ძალიან კარგად და მკაფიოდ. Თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე ვინ ან რა გიქმნით იმის გრძნობას, რომ თქვენ ცხოვრებას აქვს ძალიან დიდი აზრი. Თქვენი ცხოვრების ამ ეტაპზე ვინ ან რა გიქმნით მადლიერების განცდას. Ვინ იწვევს ან რა იწვევს თქვენში მადლიერების განცდას. Თქვენი ცხოვრების ამ ეტაპზე ვინ ან რა გიქმნით იმის განცდას, რომ თქვენი ცხოვრება არის მდიდარი. Ძალიან კარგი. Ახლა თუ შეიძლება გაიაზრეთ დღევანდელ დღეს, რა მოხდა კარგი, რა წარმატებებს მიაღწიეთ, რა შეძელით ისეთი, რაც აქამდე შეიძლება რთულად მიგაჩნდათ ან შეუძლებლად მიგაჩნდათ. Ახლა მინდა გაიხსენოთ ყველა ის მომენტი, რომელიც იყო დღევანდელ დღეს და მიუთითებს თუნდაც მინიმალურ პროგრესზე. Აი დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში მინდა რომ კარგად გაიაზროთ, სად მიაღწიეთ დღეს დიდ საშუალო ან პატარა წარმატებას. Რაც უფრო კარგად და მეტად ამჩნევთ თქვენს პროგრესს, მით უფრო მეტი და მეტი პროგრესი შემოდის თქვენს ცხოვრებაში და მით უფრო სწრაფად, იოლად, ხარისხიანად მიიწევთ წინ თქვენი მატერიალური კეთილდღეობის, ფინანსური თავისუფლების, ხარისხის გაუმჯობესებისკენ. Ძალიან კარგი. Გისურვებთ სასიამოვნო საღამოს, მშვიდობიან ღამეს. Შეხვედრამდე.